ღია მართულობის პარტნიორობის მეხუთე საერთაშორისო სამიტი დღეს დაიხურა. საერთაშორისო კონფერენციაში მონაწილეობას წელს რუსთავიც იღებდა. ჩვენი ქალაქი თბილისის გარდა საქართველოს ერთადერთია, რომელიც ღია მართულობის სტრატეგიაზე მუშაობს. სამიძეს სიტყვით რუსთავის მერი ირაკლი დაბაღუა გამოვიდა. სამიძს ქრისტინა ასლამაზაშვილი და დავით ბადაგაძე ესწრებოდნენ. ნახეთ სიუჟეტი. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი არის სერვისების განვითარება. Იმ სერვისების მიღება მოსახლეობის მიერ, რომელიც ალბათ ერთ-ერთი წინაპირობაა შეჭრის კარგი კომუნიკაცია და კარგი ურთიერთობა თვითმართველობასა და მოქალაქეებს შორის. რუსთავის მერმა ირაკლი დაბაღუამ ღია მართველობის პარტნიორობის მეხუთე საერთაშორისო სამიტზე ქართველ და უცხოელ სტუმრებს ღია მართველობის პარტნიორობა ადგილობრივ დონეზე და საჯარო სერვისების გაუმჯობესების თემაზე პრეზენტაცია წარუდგინა. რუსთავის პირველმა პირმა იმ აქტივობებზე გააკეთა აქცენტები, რომელიც რუსთავში საჯარო სერვისების გაუმჯობესების კუთხით ხორციელდება. სამიტზე განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა რუსთავის ინოვაციურ ჰაბზე. რუსთავის მერმა დღეს პრეზენტაციაზე ეგრეთ წოდებული ჩიკაგო სკვერის რეაბილიტაციის პროექტის შესახებაც ისაუბრა, რომელიც მოქალაქეთა ჩართულობით უნდა განხორციელდეს. რუსთავი თბილისის შემდეგ საქართველოში ერთადერთი ქალაქია, რომელიც ღია მართველობის სტრატეგიაზე მუშაობს. ჩვენ გვქონდა მართლაც საშუალება წარმოგვედგინა რამოდენიმე ქვეყანასთან ერთად ჩვენ ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოების მიერ გადადგმული ღია მართველობის პარტნიორობის ფარგლებში ის ნაბიჯები, რომელიც მოწონებული იყო და გარკვეულ ქვეყნებმაც ქვეყნის ქალაქებმაც გამოთქვეს სურვილი თანამშრომლობის და ზუსტად ამ იდეების გაზიარების და ვფიქრობ, ეს არის ერთ-ერთი კარგი საშუალება წარმოაჩინო შენი ქალაქი, დაიმეგობრო, ურთიერთობა აწყო ქალაქებთან, გაიზიარო გამოცდილება და რა თქმა უნდა ჩართო და მოიზიდო ინვესტიციები და ბიზნესი. თბილისში რესტორან ფუნიკლიორის კომპლექსში ღია მართველობის პარტნიორობის მეხუთე საერთაშორისო სამიტს მსოფლიოს ათეულობით ქვეყნის წარმომადგენლობა ესწრებოდა. სამიტზე სამი დღის განმავლობაში ღია მართველობის პარტნიორობის ფარგლებში სხვადასხვა ქვეყნებში განხორციელებული საქმიანობები იქნა განხილული. მოხდა გამოცდილებების გაზიარება და სამომავლო გეგმებისა და პარტნიორობის საკითხების განხილვაც. დღევანდელ სამიტზე რამდენიმე ქვეყნის წარმომადგენლობამ რუსთავთან თანამშრომლობის სურვილიც გამოთქვა. გაჩნდა აგრეთვე წახალისებათი ბიუჯეტირება, რომელიც თავისთავად ემსახურება იმ მიზანს, რომ მაგალითისთვის არის გარკვეული თანხა ბიუჯეტში და ნებისმიერ ახალგაზრდა საერთაშორისო გრანტის მოპოვების შემთხვევაში, რომელიც ქალაქს მოემსახურება, შეუძლია თავისუფლად აითვისოს და გამოიყენოს ბიუჯეტში დათვალისწინებული თანხა. არის კიდე ცალკე ისეთი ფონდი, რომელსაც დავარქვეთ მოხალისე სახელმწიფო მოხელეების ფონდი, რომელიც საკუთარი ჯიბიდან ხელფასის განაზოგით ქმნიან ფონდს და სკოლებში, ბაღებში ნებისმიერ მოსწავლეს აქვს საშუალება დაიკმაყოფილოს სურვილი, წარმოადგენოს პროექტი და მიიღოს დაფინანსება და რაც მთავარია ადგილები და სივრცეები, სადაც შეიძლებოდა რომ ვთქვათ მოკლედ თვითონ ესე ავტოფარეხები, რომელიც ყველასთვის გამაღაზიანებელია და ტრადიცია ფიქსა 90-იან წლებში საქართველოში და ფაქტიურად მთელი სივრცე დაიპყრო და გამომდინარე აქედან მოქალაქეებს შეეძლოთ თავისი სახსრებით და საშუალებით მოახდინათ დემონტაჟი აი ამ ზედმეტი შენობა ნაგებობის და მუნიციპალიტეტი წახალისებით შევიდა და აწყობს იმ სკვერებს, აწყობს იმ გასარდულ ცენტრებს, რაც მისადეგადა ესე ვთქვათ მიმზიდველი გარემოს შექმნელი იქნება. ეს არის სწორედ ის ახალი სერვისების ახალი გამოწვევები, რომელიც ჩვენ გვაქვს დანერგილი, რომელიც ნელ-ნელა ხორციელდება და უფრო ეფექტურად იმუშავებს, რადგანაც არის ორიენტირებული აღებული მეტი ჩართულობა მოსახლეობის ღია მართველობა, მეტი ინფორმირება, რაც უფრო კაი შედეგად და მიგვიყვანს და უფრო ეფექტურად იმუშავებს თვითმართველობა. ღია მართველობის პარტნიორობა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ბრაზილიის პრეზიდენტების ერთობლივი ინიციატივის შედეგად 2011 წელს გაეროს გენერალური ასამბლეის შეხვედრის ფარგლებში დაფუძნდა. დღეის მდგომარეობით ის 70 ქვეყანას აერთიანებს. საქართველო პარტნიორობის თავმჯდომარე ქვეყნად 2 წლის წინ აირჩიეს. სამიტი ოფიციალურად დღეს დაიხურა.